საქართველოს საპატრიარქოს წმინდა იოაკიმესა და ანას სახელობის სამედიცინო ცენტრში 8 მარტის დღესასწაულთან დაკავშირებით უფასო სამედიცინო გამოკვლევები ტარდება. ზოგიერთი პაციენტი რეგიონებიდანაც ჩამოვიდა. საგულისხმოა, რომ გამოკვლევის მსურველთა შორის მამაკაცებიც არიან. დღის ბოლომდე ნებისმიერ მსურველს თერაპევტი, კარდიოლოგი, ქირურგი, ოფთალმოლოგი, მიანგინეკოლოგი, ალერგოლოგი, ნევროლოგი და ულტრაბგერითი გამოკვლევის კაბინეტი უფასოდ მოემსახურება. საქართველოს საპატრიარქო წმინდა იოაკიმის და ანას სახელობის სამედიცინო ცენტრი პატრიარქის ლოცვა-კურთხევით დღეს ატარებს ღია კარის დღეს, ანუ უფასო შემოწმების დღეს. ეს არ არის პირველი აქცია, თბილისშია პირველი, 21 რაიონში ვართ საქართველოში ჩვენ უკვე ნამყოფები, სადაც ვატარებთ ესეთ უფასო შემოწმებებს. რატო ეს უფასო შემოწმებები და რა შედეგი შეიძლება ამას მოიტანოს? Проблема ის კი არ არის უმკურნალოდ. როგორ არის ეს პრობლემა? არ თულ დაავადებს, არამედ დროზე გამოვავლინოთ ეს დაავადებები და ადამიანი რო არ გახდეს საოპერაციო, რო არ დაჭირდეს ძვირადღირებული მედიკამენტების შეძენა. ეს არის მსოფლიო ტენდენცია, რომ პროფილაქტიკური გასინჯვები, პროფილაქტიკური მედიცინა უნდა გახდეს, გამოვიდეს პირველადი უნდა იყოს და პირველადი ჯანდაცვა უნდა იყოს ძლიერი, რომ ჩვენ ჯანმრთელი მოსახლეობა ყავდეს. ჩვენ გავაგზავნებთ ამ აქციებს, ნახოთ დღევანდელი დღე რა შედეგს მოგვიტანს. ძალიან გულისხმიერად შეგხვდნენ, ძალიან მოწესრიგებულია ექიმებთან ვიზიტი, ძალიან თბილად, ასევე ქალბატონის პატარა საჩუქარიც გამოკეთეს და უღრმესი მადლობა. ძალიან სასიამოვნოა, დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ აქციის ორგანიზატორებს, იქიდან გამომდინარე, რომ არის ხალხი, რომელსაც ფაქტიურად ძალიან ისაჭიროება ასეთი აქცია.